ეს რუსეთში გამდიდრებული ცნობილი ბიზნესმენის ბიძინა ივანიშვილის მშობლიური სოფელია. ეს კი ის ადგილია, სადაც 80-მდე ივანიშვილის ოჯახი ცხოვრობს, მათ შორისაა ცნობილი ბიზნესმენიც, რომელიც გაურკვეველი მიზეზების გამო თავის თავს დღეს ივანიშვილს უწოდებს. ITV-ს გადამღები ჯგუფი დაგარწმუნებთ, რომ ივანიშვილი სინამდვილეში ივანაშვილია. ნუ, რა ვიცი, ხა ტელევიზიით ივანიშვილს აცხადებენ და ვერ კითხოთ. სინამდვილეში ივანაშვილია? ივანაშვილი. მე ესე ვიცი ყოველ შემთხვევაში და ვერ გეტყვით. რა რატო გადააკეთა გვარი, ხომ არ იცით? ივანიშვილია? ბიჭო, დღეს ასე არის და თავის გვარს ასე ატარებს. და მიზეზი რა არის, ხომ არ იცით? მე რა ვიცი რა მიზეზი, ასე უნდოდა ალბათ და ასე გააკეთა. ანუ იყო ადრე ივანაშვილი? შეხვდით გენაცვალეთ თვითონ და გაგცეთ ვერ შევხვდით, თორე დიდი სურვილი თუ ვერ შევხვდით, ალბათ არ არის საჭირო და იმიტომ არ შევხვდით. თქვენც ივანაშვილები ხო არ ბრძანდებით? ივანაშვილი. ივანიშვილი თუ ივანაშვილი? ივანაშვილი. ივანაშვილი ვარ. ბატონი ბიძინა ივანაშვილია თუ ივანიშვილია? არ ვიცი. ნათესავები ხო არ ვიცი, არა, ნუ მაინც შენ დამანებეთ შენ. ბატონი ბიძინა ივანაშვილი იყო თუ ივანიშვილი? აქ ივანაშვილებია სულ ყველა. ეს სულ ყველა. და ბატონი ბიძინა? ბიძინა ივანიშვილი. ივანიშვილია? მაგრამ სხვებიც თავიდანვე ივანიშვილი იყო? ბატონო? თავიდანვე ივანიშვილი იყო? არ იცით? გვარში რა ვიცი, ეს მოხდა, მე არ ვიცი რა შეცდომა იყო. ანუ ადრე იყო ივანაშვილი და ეხლა ივანიშვილია. არ ვიცი შო. არაფერი არ ვიცი. რა მოხდა და როგორ არის მე რა ვიცი ეხლა. ჩვენ რა ვიცი. არის გვარში ხანდახან შეცდომა მოხდება და მიდის მერე ისა და თუ როგორ არის არ ვიცი. დიახ, იცი როგორაა, სოფელში თვითონ ივანაშვილები არიან, მაგრამ ვინც თბილისში წავიდა და ვინც თბილისში ცხოვრობს, უკვე იქ ივანიშვილები არიან რა. რატო მიზეზი? არ ვიცი, იქ ეგრე წერენ ყველას პირადობაში და ეგრე აკეთებენ, არ ვიცი რატო. ბატონი ბიძინა არის ივანიშვილი თუ ივანაშვილი? არ ვიცი, ჩვენ ახლა არ ვეხებით მაგისა. ჩემი ქმარი მოიცა ახლა თვალი და დეიწყებს ეს გლახად ლაპარაკს ბოდიასა. თვალია, წაი თქვენ და გამოვალ მე იქ. წაი. ივანაშვილია. ივანაშვილი იყო. და რატო გადაიკეთა გვარი? რა ვიცი, გაკეთდა მაგ. გამარჯობა. დიდი ხანია რაც გადაიკეთა? რაც გამოჩნდა მე. რაც გამოჩნდა მას შემდეგ. მოდი, მოდი. საერთოდ რა ვიცი მე ასე ივანიშვილი და ივანიშვილიო ყველა მე გოგო მყავს ქუთაისში გათხოვილი და იმასაც ივანიშვილს უძახიან იქა. სინამდვილეში ივანაშვილია. ივანაშვილია სინამდვილეში. თქვენც ივანაშვილი ბრძანდებით. მე ქმრის გვარი ივანაშვილია შვილო. ანუ ნათესავები ხო არ ბრძანდებით? თქვენი მეუღლე ხო არ არის ბატონი ბიძინას ნათესავი? ნათესავი ახლა მეგვარეები ვართ შვილო აქა ერთი გვარი ვართ და როგორც ასეთი რომ ერთი ფუძე ვქონდეს და ბაბუიშვილებით ასე არა. ჟურნალისტების შეცდომაა. ანუ ივანაშვილია. არ შემიძლია რა ბეშვილი ვლაპარაკებ. ბატონო? ერთი და იგივეა ოთახი. ერთი და იგივეა? ერთი ასოა განსხვავება, ხო მხოლოდ? ისე ივანაშვილია. მადლობა. ბატონი ბიძინა ივანიშვილია თუ ივანაშვილი? ივანაშვილია. ივანაშვილი. რატო გადაიკეთა გვარი? რა ვიცი შვილო მეყვა. ბატონი ბიძინას ნათესავი ხომ არ ხართ? მე ცოლა ვარ გენაცვალე მის. ძალიან სასიამოვნოა. ანუ ბატონი ბიძინა ივანაშვილია და არა ივანიშვილი, ხო, როგორც ვიცი? ივანაშვილებად ვარ გენაცვალე და რა ვიცი, მეც მიკვირდა ივანიშვილად წერდნენ იქ თუ არა. ისე ივანაშვილები ვართ და გადაკეთებული იმას შვილო გვარი არა აქვს. აბა რატო ეძახიან ივანიშვილს? ასე ეძახიან ივანიშვილები და რა ვიცი მე. ჩვენც კი გვიკვირს, მაგრამ ხო გეუბნები ჩემ ბიჭს თვითონ ჩემ შვილსა. რო იყო წასული შეჯიბრებებზე და იმაზე ივანიშვილად აცხადებდა და ვიცი დათო იგი ესე ისე ივანაშვილია. ივანაშვილი ვარ დედა. ბატონი ბიძინა თქვენი ნათესავია? მეგვარე. ბატონო? მეგვარე. ერთი გვარი. მოგვარე უბრალოდ. ანუ ივანაშვილია ისიც. ივანაშვილებაც დავიზარდეთ და ვინც გაიზარდა რა ვიცი. რაღაცა თო ხან ივანიშვილად აცხადებთ. აცხადებენ თუ შეცვალა გვარი. არ ვიცი მაგას ვერ გეტყვი. ვერ ჩემი. ანუ ივანაშვილი იყო რამდენ წლამდე? ვერც მაგას გეტყვი, მე იმას გეტყვით რომ ნამდვილი ძმა ერთი დედმამიშვილები რო ვართ. დათიკო ივანაშვილი, ივანაშვილს ატარებდა მამაჩემი. ბატონი ბიძინა ივანაშვილია თუ ივანიშვილი? ივანაშვილებად წერიან და მაგ ივანიშვილად გედიკეთა და რა მოგახსენოს. რატო გადაიკეთა? რა ვიცი აბა. რამდენი წელია რაც გადაიკეთა? მე ახლა დიდი ხანი არ არის რაც აქ ამოვედი, მე ჭიათურაში ვცხოვრობდი და გარეთა ვარ რა. თუმცა იცით რომ ივანაშვილია და არა ივანიშვილი. ივანიშვილად არის და ივანიშვილებიც არის და ივანაშვილებიც რამოდენიმე გლეხი და როგორ გითხრა წარმოშობით ეს გვარი როგორ არის და რანაირად ვერაფერ არც ის არ იცით რატო გადაიკეთა. არა მე მაგასთან მე რა საერთო მქონდა. ივანაშვილი. და რატო გადაიკეთა გვარი? მე არ ვიცი რომ გადაიკეთა რა ვინ თქვა მაგ გადაიკეთა. ივანიშვილს ეძახიან. ივანიშვილს მე არ მე ივანაშვილად ვიცნობ გენაცვალე და ბიძინას სახელი ნაღდი ვიცი რომ არის ბიძინა და არის ივანაშვილი. რატო გადაიკეთა გვარი? არ ვიცი. ეგ გვარი რა ეგ ივანიშვილს ვიცი არ ვიცი, აბა თქვენ გვითხარით? ანუ ბატონი ბიძინა არის რა გვარის? ივანიშვილი, ივანაშვილი. ივანაშვილი. ხო. რატო ეძახიან ივანიშვილს? მე არასწორად ამბობ. მე ასე ვიცი, იმიტომ რომ ახლა ჩვენი სოფელია და აქ არა გაზრდილი და ჩემი ცოლი ძმა და ბიძინა თანაკურსელები არიან და მე იქიდან უფრო ვიცი მაგათი ის. ერთად დამთავრებული აქვთ მათ თბილისში და მათ მუშაობდნენ ტრისვიტპევრის ზავოდში ორივე ერთად და ბინაშიდაც ერთად იყვნენ. მერე ეს ამბავი რომ მოხდა ბიძინა იქ წევიდა ესე იგი ჩემი ცოლი ძმა ისევ თბილისში მუშაობს. ხო და მე მაგისგან ვიცი რომ ეს გვარი არის და ისედაც ვიცი ახლა მამაგისის და იმისის ივანაშვილი. აბა ბატონ, მაშინ რატო უწოდებს თავის თავს ივანიშვილს? ახლა აღარ ვიცი, შეიძლება აგრე შეიძლება მეც გეტყვი გვარია, რა ვიცი. თავდაპირველად ITV-ს გადამღებ ჯგუფს ამ ინფორმაციის დადასტურება გაუჭირდა და მხოლოდ კომენტარებით შემოვიფარგლეთ. თუმცა ეს ეკლესია და წარწერა, რომელიც აქ წერია, ნამდვილად ადასტურებს ინფორმაციას, რომ ბიძინა ივანიშვილი სინამდვილეში ივანაშვილია.